მოვლენებზე შეგიძლიათ ქველმოქმედებაში ჩაერთოთ. კვირას მოსწავლე ახალგაზრდობის ეროვნულ სასახლეში ბავშვები აუქციონს გამართავენ აუტისტური სპექტრის საშლილობის მქონე პირებისთვის სასწავლო სარეაბილიტაციო კომპლექსის მშენებლობის დასახმარებლად. 3 დეკემბერს მსოფლიო შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა საერთაშორისო დღეს აღნიშნავს. დაგეგმილ ღონისძიებებზე ჩვენს ეთერში ისაუბრებენ მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლის დირექტორი თიკა რუხაძე, მხატვარი ქეთი მელქაძე და ამ ინიციატივის ინიციატორი ბავშვები ლიზა დუგლაძე და ქეთო ჯანიაშვილი. დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმრები, კარგი თემით. მადლობა მოწვევისთვის და ესეთ დაინტერესებისთვის. დიდი მადლობა მოწვევისათვის. ბედნიერ დღეს გისურვებთ, ბედნიერ ზამთარს გისურვებთ. ყველა ჩვენს მაყურებელს უსურვებთ. ქეთი, თვითონ მოვიდნენ ეს ბავშვები თქვენთან და იდეით რომ უნდათ რომ გვერდში დადგომოდნენ. აი მოდით მაგ თემაზე ბავშვებმა ისაუბროთ. კი ბატონო, რომელი დაიწყოს ქეთო? ანუ თავიდან ქეთის ამბავი ლიზას განგავიგე და ორივეს ძალიან მოგვეწონა. ეს გეგმა რა მოგეწონათ? აი როგორ მუშაობდა და ანუ შეგვეძლო ვიფიქრეთ რომ შეგვეძლო გამოგვეყენებინა. ანუ როგორ სიამოვნებასაც მივიღებდით და სხვებსაც დავეხმარებოდით. არ გერთულად ეხლა რაღაც ხელოვნება მაინც ისეთი თემა არის ხო, რაღაც გამოცდილება სჭირდება, უნდა ბევრი იმუშაო რომ გადმოსცე შენ განცდები, ემოციები ყველა. კი, რომ მუშაობენ ხოლმე ხელების ტკივილად, საკმაოდ რთული სამუშაოა, ხან ერთობად და სიცხრით მოდით ასე რომ. ლიზა, ბევრი იყო ესეთი მომენტები თითებთან დაკავშირებით? იყო ბევრი, მაგრამ მინდან გვინდოდა მეც და ქეთოსაც რომ ალბათ გაუძლებდით. კი, გაუძელით ფაქტია. რამდენი ნამუშევარი მოასწარით რომ გამოფინოთ ხოლმე? ხოლ კი არა ვიცი. დაახლოებით 11. 11 ნომერი ხო წარმოდგენ ყველა ესე სულ ახლა ხანს დაიწეს და ორი თვე არის კვირაობით ვიკრებებით ხოლმე მეგობრები ვართ და თან აკეთებენ ბავშვები თან დრო ბევრი მე აქვს საკმაოდ და ნუ საინტერესო თემებზე ვცხოვრობ თამაშობ ფორმებს როგორ აღჩევთ რა რა გამოსახოთ ფორმებს ჯერ ვფიქრობ თან რა გვინდა რომ გავაკეთოთ და შემდეგ უკვე ან ჩვენი აზრები თან თქვათ ფორმას ნახულობთ რომ რეალური გამოგვივიდეს შენერი მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლეში თიკა ეთმობათ მათ ადგილი იმისთვის რომ დაეხმარნონ სხვა ბავშვებს. ჯა, ესე იგი ჯერ ესეთი მინდა მადლობა გადაგიხადოთ და მადლობა ქეთის მელქაძეს რომელმაც ეს თემა ჩვენამდე მოიტანა, დარეკა ჩვენ ერთ დღეს და თქვა რომ აი ესეთი იდეა არსებობს რომ იქნებ გავერთიანდეთ ამ იდეის გარშემო, მე მგონი იმ წუთშივე მიიღო ჩვენგან აბსოლუტური მზაობა სასახლე ყველა ბავშვის არის, არა აქვს მნიშვნელობა და მით უფრო როდესაც ბავშვი საქვს სურვილი რომ ბავშვებისთვის გააკეთონ რაღაცა. ჩვენ ახლა მე და ქეთი წეღან გარეთ ვაუბრობდით რომ არ არსებობს შეზღუდული შესაძლებლობის ნამდვილად ადამიანები. ჩვენ ამითი პირიქით მე მგონია რომ ჩვენ ინტეგრაციისთვის ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, ჩვენ ერთნი ვართ საერთოდ და მიუხედავად იმისა რომ სასახლე ჯერ კიდევ არ არის ადაპტირებული და ეს პროცესები მხოლოდ აი ცოტა ხანია რეაბილიტაციის დაიწყო, ჩვენ სულ ვცდილობთ ჩვენი სამხატვრო მიმართულებაც ქეთის უყვებოდით რომ იყოს ინკლუზიური ბავშვები ეხლაც კი ჩართულები და მე ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ყველას ვინც ამ აქციაშია ჩართული აგერ სამში ხაშვილი გვეხმარება ძალიან ბევრი ხელოვანი ადამიანი ჩაერთო და ცნობად სახეები ძალიან ბევრი სახიობები რუსო თამარი ძალიან ბევრი ადამიანი ჩაერთო პლუს ამას მადლობა ლენა ცარციძეს რომელიც ჩვენთან ასეთ მევიოლინეთა ანსამბლის მუსიკალურ ხელმძღვანელობს ისინი ჩაერთნენ ეს ნამდვილად იქნება აქცია აუქციონი სადაც მათი ნამუშევრები იქნება წარმოდგენილი პლუს იქნება ანუ გამოფენა პლუს იქნება მუსიკალური გაფორმება ანუ მთელი ერთი საღამო ეცეთ აი საქველმოქმედო სანამდვილად რომ ამბობთ ხოლმე უმთავრესად ადამიანი მერიდებია რომ საქო აქ არა რაზე ეცეთ ლაპარაკი მთავარი პირველ რიგში ის არის რომ ბავშვებს აქვს სურვილი რომ ბავშვებს დაეხმარონ მე სოციალურ სფეროშიც დავწერო ამაზე დიდი რა უნდა იყოს ეს უფრო დიდია ვიდრე საერთოდ საერთოდ ხელოვნება იმიტომაც იყო თეკასთან დარეკილი არ მქონდა ქეთი ვაკეთებს აღარ არის მაგაზე 2000 და ეს არის ჩემი საქველმოქმედო ყუთი რომელმაც უკვე ძალიან ბევრ ღონისძიებაში მიიღო მონაწილეობა აქ არაფერს არ ყიდი ჩვენ მაინდა მეც რა ეს კონკრეტულად ეს თანხაღის დაუშვათ ის ნახატი სურვილი ეს მიხედვით ჩვენთვის თავარია ხახო მობძანდით ჩვენ გიმასპინძლებთ ჩვენი მოსწავლე ახალგაზრდობის ეროვნული სასახლე და კონცერტს მოუსმენთ ბავშვები ერთმანეთთან ურთიერთობა ექნებათ და ეს არის ჩვენი მთავარი მიზანი. ეს არის მთავარი რომ მივხვდეთ რომ სოციალიზაცია არის საჭირო. ჩვენი ყოველს ჩართულობა მართლა იქ არა კონკრეტ იმიტომ რომ იქნება თვითონ ეს ფონდი წარმოდგენილი და რასაკვირველია ეს ყველაფერი ღიად და
Խելովնեբա մարդլա ձալիան նիշնոլովնատ խսնիս մատ տուալսածի էրս, մատ նիչ սավլենց, թավիս թույթ ռիալիզածի ձալիան բերի բավշի ինտերեստեպա ամիտ, այդ աշեն բլատավար դավուշտեմ, չեմ չուակ էտեպ, աղար այն տերեստեմ Tu gakt sa shole ba merias momecit es otakhi me kho amashi anazghaurebas ar vitkhovara me qoleba bavshebi romtsentat marto bodis kervaketeb chven kho gitkharet tamashot kidevats khalakoban soqot isi ara ro itqvian khalakshna ichodes romeli kveqnis deda khalaki ara da uagavi initsiativa madloba am qolofristvis jejirobit ar iqo gamokhmaureba imedia ikneba gamokhmaureba imedia kide upro bevri bavshi shevertseba am kark initsiativas da davelodebit qiras ghonistiebas da bevri adamiani mova 3 saatidan elodebit mosavle Ստորովաս, իսմենտ։
მადლობა. ასეთი საოცარი შესრულებისთვის წარმატებებს გისურვებთ. ელექტრონიკა აგრძელებს იმაზე ზრუნვას, რომ თითოეულმა მომხმარებელმა ახალი წლის ემოციები და სიხარული